მოკლედ მოდი ავაწყოთ აი ეს როგორც აქ არის სურათზე მოცემული. პირველი რომ ესე იგი თავი გავაკეთოთ, ჩვენ გვჭირდება აქედან წრე. წრე თან აქ ეხლა ის არის მოცემული არის პლუს გრადიენტული ფერის ჩასმა და ესეც გავაკეთოთ მაგალითად. ნახეთ, მოდი წრე ჯერ მივცეთ აქ ვთქვათ, ერთი ორი პიქსელი კონტური და ნახეთ თავი, ესე მრგვალი არ არის, ხო, აქ ოდნავ გაბრტყელებულია და ესეთ ნეტოდა სხვანაირი ოვალია. აქედან გამომდინარე, ესე იგი რას ვიზავთ, რომ ეს ადგილი, აი ეს ადგილი გავუბრტყელოთ აქ როგორც აქ. უკვე ამ ხელ საწყოს ვიღებთ direct selection tools. ეს ვიცით, რომ მოქმედებს წერტილებზე, ხო, როგორც მინა ამ წერტილს, ან მოვნიშნავ წერტილს და როგორც მინდა ისე გავწევ რა. აი აქ. ეს ასევე ხებით ვიმოქმედებ მაგალითად და ასე შემდეგ. ამიტომ აქედან გამომდინარე, ამას ოდნავ აუწევ ზემოთ. აი სიბრტყე მივცე, ნახე აი ეს. ასევე ნახე რას ვიზავ. ესე იგი ამას ოდნავ გადმოვაადგილებ აქეთ, რომ კარგად ადგილი მქონდეს უბრალოდ. ამ წერტილს ნახე ოდნავ ხომ მივწემ ესე პლუს მე შემიძლია აი ამ ხებით ოდნავ ესე გავწიო, აი ესეც აქედან ასე გამოწიო და შევუცვალო ესეთი იერი მივცე როგორც აქ არის. აქაც ოდნავ ხებით, აი ოდნავ გავწევ ესე და აი აქედან ოდნავ გამოვწევ ეს. ან ოდნავ შემიძლია ჩამოვწიო და ასე შემდეგ რა. ოდნავ სიმრგვალი მივწე. აქ ეხა ძალიან მომივიდა, ხო, ოდნავ ამასაც ჩამოვწემ, ან ამ აი ამით ისე უკან შევწემ და ასე შემდეგ. ანუ მე შემიძლია ესე იგი ვიმოქმედო წერტილებზე და ამ ხებზეც აი ამ ღილაკით. ეხლა მოდი ჩავასხათ ფერი. მე შემიძლია ჯერ პიპეტკით ავიღო აქედან ფერი და აი აქ ჩაესმევ. მაგრამ ეხლა გვინდა გრადიენტული ფერი. ნახე როგორ არის შიგნით, აი თეთრია აი აქ. და უკან არის ოდნავ ესე მონაცრისფრო, ხო? ამისათვის ეხლა მე ვიღებ აი აქედან ნახე გრადიენტი, აი ეს. აქაც არის ეს და აი აქაც არის რა, აი ეს. ნუ აქედან ავიღოთ მაგალითად გრადიენტი. თავდაპირველად არის მოცემული თეთრიდან შავისკენ რა, აი აქ როგორც არის. დავაცკაპუნებ ამას და ეხლა ამას აქ რო დავაცკაპუნო, ნუ აი აქ, ხო გამოვიდა ეს თეთრი და შავი. ეხლა ნახე რა ხდება. მოდი აქ, ხო ესე თეთრი და შავი, ხო? ეხლა რა ხდება ნახეთ. ესე იგი, მე მინდა ეს გრადიენტული ფერი გადავიტანო აი აქ. აქ ახლა ნახე არის გრადიენტი, ანუ ლაინერული ჩასმა. ოღონდ ნახე ახლა ეს გრადიენტი რაზე მოქმედებს. შეხედი ამას კარგად დააკვირდი. ეს გრადიენტი ახლა მოქმედებს ნახე რაზე? კონტურზე, რადგან კონტურია წინ წამოწეული, ასე არ აგერიოს. ანუ მე რო კონტური გავზარდო ახლა აქ ნახე ამაზე. კონტური გავზარდო, შეხედე, 1 პიქსელი კი არ მივცე, თქვა მივცე 20 პიქსელი. ნახე, კონტური იქნება გრადიენტული, მიხვდი? ამას დააკვირდი. მოდი კონტური დავაბრუნოთ, ან საერთოდ გამოვხდოთ, არ გჭირდება და აი ეს შევცვალოთ, ნახე, აი ამით. საუბრობთ. ეს წინ გადმოვიტანოთ აი ეს. ანუ ნახე, ორჯერ დაწკაპუნებთ, წინ გადმოვიტანე. უკვე აი ეს ასე თქვა თან აქედან შემეძლო მაგალითად ეს ხო იყო წინ კონტური აი ამას დააკვირდი ეს არის კონტურის ფერი ეს შიგა ფერი ამიტომ ამას დავაწკაპონებ ხა და ამას გადმოუწევ წინ აი ამ შიგა ფერს ანუ შიგნით აფ ჩასასმალი ფერის იმას რა ქვია აი ამ რილაქს და მე თუ დავაჭერ აი აქ ამაზე ესე იგი ეს ფერი მიეცა ახლა ამას აი აქ როგორც აქ არის შავ თეთრი ამას თუ ხვდები მერე, ეხლა ნახე ლაინერული ჩასმა არის აქ ახლა, აი ეს ხაზოვანი. ეხლა ამით როგორც ფოტოშოპში აქაც ვათამაშებ მე აი. თეთრი ფერი იყოს მეტი თუ მუქი ფერი. მაგრამ მე აი აქ თუ დავაკვირდებით, მე აქ მინდა რადიალური, არა კალური ჩასმა. ჯერ თეთრი, მერე ოდნა მონაცრისფრო და ასე შემდეგ. ამიტომ ამით გადავდივარ, ნახე რადიალურით აი. ნახე როგორ შეიცვალა უკვე წრიული. ოღონდ ნახე აი აქ ეხა მე აქ ცოტა მუქად არის ეს ყველაფერი. აი პირველ ფერს დავაწვევი. ავიღებ პიპეტკას და ავიღებ აქედან თეთრ ფერს. აი თეთრ ფერს. მე მეორე ფერს დავაწვევი.
ავიღე პიპეტკას და ავიღე ფაქიდან ცოტა მუქ ფერს. ოღონდ ერთი წამით პიპეტკას ავიღებ და აი აქედან დავაწვევი მუქ ფერს. აი ნახე. თეთრიდან მუქისკენ, ოღონდ თეთრი ძალიან მეტია. შეიძლება ითქვას, აი აქედან წამოვიღებ ესე ნახე, აი ოდნავ თეთრს გავხდი აი აქ. მივხვდი ხო როგორ ვაკეთებ ამ ყველაფერს? თეთრიდან მუქისკენ ასე ვთქვათ. თუ ვთქვათ არ ეტყობა, მაშინ კიდე შეცვლი აი აქ, ორჯერ დააცკაპუნებ, გამოვა ეს ფერთა პალიტრა, გინდა აქედან რაღაცას ეს და გინდა აი აქედან შეცვლი რაღაცებს. ან აგერ პიპეტკას აიღებ და აი ცოტა უფრო მუქიდან აიღებ. მივხვდი ხო, ცოტა უფრო მუქიდან ავიღებ მეორე ფერს და აი აქ ესეთი რაღაც მექნება. თუ პირიქით მინდა რომ მუქი იყოს შიგნით და გარეთ იყოს თეთრი, ნახე აქ არის ესეთი, აი, რევერსი. დააცკაპუნებ, აი შეეცვლება. მივხვდი? პირიქით გააკეთა. დააცკაპუნებ, შეეცვლება. ეხა ძალიან ესეთი მანათობელივით არის. ეხა მოდი ცოტა თეთრი ოდნავ გავფანტოთ სახეზე. აი ამას გადავაადგილებ. აი ეს. მივიღებ ესეთ რაღაცას. და ასე შემდეგ. ან შემიძლია ფერი ჩავამატო აი აქ ეხლა მე. ნახე? როგორ ჩავამატო ფერი? წამით. ან ესენაირად ვარედაქტირო, ასე ვთქვათ, აი ეს. როგორც ძალიან მუქია ეხლა და ასე შემდეგ, ანუ აი ეს უფრო კარგი ვარიანტი არის. და დავასრულებ ეხლა ამას. მივიღე აქა ეს და მოდი ამას დავხურა. ეხლა მინდა კიდე ერთი წრე ესეთი ყურებისთვის. ხო, ყურები როგორ გავაკეთ? ავიღებ ისევ წრეს. მინდა წაი ცალკე ავიღო, აი ესეთი რაღაცა. ანუ აქ ახლა ორი წრე მინა, ერთი თვითონ გარეიცა და მეორე თვითონ შიგნით. ამიტომ ახლა ეს როგორ დავაკოპირო? ვიცით ხო? edit-დან copy და მე edit-დან paste in place, რომ აქვე ადგილზე დააკოპიროს. აი ორი ცალია. ესე იგი, shift-alt-ით დავაპატარავებ და ოღონდ ეს შავი მასში მინდა რა, აი აქ როგორც აქ ჯერ აი ამ დიდ წერტილს მოვნიშნავ, დიდ წრეს მოვნიშნავ. გამოვიტან ისევ gradients. აი, სამიც საერთოდ იყო gradient-ი, აი, edit gradient, აქ დავაწვევი. ერთად გამოვიტანო gradient-ის იმას რა ქვია. აი, აქ კიდე აქედან გამოვიტანე. და ესე იგი, აი აქ დავაწვევი, ავიღე პიპეტკას, ავიღე აგერ მუქშავ ფერს. აქეთ ხარეს დავაწვევი, ავიღებ თქვათ ეღიას, აი აქედან ამ წერტილს. მაგრამ ესეც რადიალური მინდა. ოღონდ ნახე მუქს ცოტა შევა იმაქ და თან პირიქით მინდა აქ, მე ნახე რევერსი მინდა გავაკეთო, აი გარედან იყოს მუქი, მივხვდი? აი ესე. და მე ოდნავ ღია. და ამით აი გავასწორებ. ამას თუ ხვდები როგორ არის? ახლა იგივეს გავაკეთებ უკვე ამაზე. დავაცკაპუნებ აი აქ და იგივეს და ნახე ახლა პიპეტკას თუ ავიღებ აი პიპეტკას. მოდი პირდაპირ აქ დავაცკაპუნებ რა. აი ეს. და ამაკაც რევერს შევცვლი. რევერსით შევცვლი ფერს. მივხვდი ამასაც რა გავაკეთეთ ახლა? ოღონდ აი აქ ცოტა მუქი კიდე უფრო აი ესე შევზღუდოთ და ეს თან აქ თეთრიც ძალიან ღია არის. ძალიან კაშკაშა თეთრი, ამიტომ აი პიპეტკას ავიღებ და აქედან ავიღებ ამ თეთრს. აი ეს. და მუქსაც კიდე უფრო მეტად შევზღუდა. აბა ნახოთ ახლა. ხო, დაახლოებით ეგეთი სტილია. იარა ოდნავ აქ გავათეთრებდი. რატო წამოვიდა ძალიან შავი, აი ოდნავ თეთრი. აი ეს. აი ესე თეთრი. პიპეტკით ვიღებ ფერს მოკლედ. აი ესეთი რაღაც. ამით კიდე უფრო კუთხესკენ წამოვიღებ ამ შავ ფერს მაგალითად. მეტი აღარ წამოვა პრინციპში. ხო, ესე შეიძლება. და აქ მოდი მეტი შავი ფერი თუ წამოვიდა, აბა მეტი შავი აი აქ. აი ეს. ნუ პიპეტკით ვიღებ ფერს მოკლედ რა. ახლა მას მოვკიდებ ხელს. დავაგრუპებ, ანუ ცალ-ცალკე რო არის, აი გრუპას გავაკეთე. ეს დავაჯგუფებ, ახლა ნახე, ერთია ცალი.
Tu dăm ce da, gansal că eba în grup zgau a câteva, dar mereu cal că ei cneva ies. Magram am șem tvoi și e clar. Ari magnez mou nișnau. Ai nahe, ori veru ari o monișnau. Mou nișnau, ese ori uzgă la tare bit, margina relax, dava capul nu, dava jup. Samo mire paiec. Tot as dava patara web, pro. Și să vă amisi, si didi si os da margina relax, dava capul nu, da arrange to back. Dacă da vita nuca. Ცოტა ოდნავ გავადდი. ან რამაც ზომებს ახლა შეიძლება შეიძლება თვალის მიხედვით შეარჩე. მერე alt დავაწვევი. მოუნიშნავ alt დავაწვევი და წამოვიღებ აი აქეთ. აი ეს ხაზები მეხმარებიან. აი ნახე. ერთმანეთი საპირისპირო თუ არის. აი ეს. ახლა მოდი გავაკეთოთ თვალი. აი ეს. თვალი როგორ არის აი. აქაც ჩეულებრივ წრე არის აღებული. აი ესეთი წრე. Ubralut, nahi rogorari. Tetris rit. E lam certil sme, cam obce mese. Ai mom nici n-am certil sușul, cam obce vase. Am asod nou zemot alce, am asod nou. Femot cam obce. Ai e sari mi rebuli facturat metiara pe ubralut. Sa e tu geam și am as mom nici n-au da. Tava patarave paies. Acați odnau, șemot ceva tunda. Tetris rit. Semotze odnau, semotalce vama s როგორც აქ არის, აი ეს. Ანუ დავამუშავებ, იფტი ხო? Შიგნით რა არის მერე? Როგორ? Მერე, შიგნით არის თეთრი წრე. Ოღონდ ჯერ მოდი აი ნახე, ამასაც მივცეთ გრადიენტული ფერი პრინციპში არ უნდა აქ თუ არ ვწდები. Გრადიენტული ფერი არ ჭირდება. Ai modi carga ce o fedot. Modi e un client șavi ger. Aia că da. Client șavi ros. Da. Gradientul liperi. Acum ce trebuie modi e fil. Fili gamovit zahot. Da. Aia că da. Certul șavi ros. Aia ce trebuie gradient. Aia s. Ან საერთოდ, ხო, ან აგერ პიპეტ გავიღოთ რაც ვთვალოთ ამდენს და აგერ თვალიდან ავიღოთ ფერი და ის შეფერილობა ამ შეფერილობას მიიღებს რაც აღებული აქ. Ეხლა თან ესეთი ამობურცულის ეფექტი რო ქონდეს ამას, ჯერ გვინდა თეთრი, მერე ლურჯი, მერე შავი, კიდე სამი წრე გვინდა შუაში, ცენტრში. Აი ცენტრში დავდგეთ ელემენტარული shift alt-ს დავაჭიროთ და უნდა გადავატაროთ აი ეს. Და მოდი მას თეთრი ფერი მივცეთ, ან აგერ ავიღოთ პიპეტკა. Da, când am pierdut miuțet. Bun, deci te-am burtul să efecti rocones, a cât cir de bamas gradientul i pierdut ceasma. Da, hai ac uc anu pro muciat, inu pro gari au ebuli. Ho, ce crede? Ai actualze. Am să te gătiri agat miuțet. Gradienti cam o vizi zahot. Ai ac când cam o vizi zahot es gradienti. Ai zamit. Da, ესე იგი პირველი ფერი მივცეთ. Მოდი პიპეტკი თავიღოთ აქედან, უფრო მუქი. ესა მეორე ფერი მივცეთ. ღია თეთრი. ეს მეორე ფერი ღია თეთრი. Თუ პირიქით, აი რევერს გავაკეთებ და აი აქეთ მინდა რომ მეტი ღია ფერი იყოს. აი პიპეტკით მეტი ღია ფერი ავიღოთ. Sfaperi, sfaperi avirit. Tam ok. Aies. Fără da, acheda. Orgel scapit cam o viză hot, fitonez perta palitra. Da, nahe. Acheda, n-a vrut tetri, e tiperi. Ei, bătrân. Să nu di
აი, აქეთ ესე გავაკეთოთ, ნახე. ეს მუქი ფერი შევზღუდოთ. აბა ნახოთ როგორ გამოვიდა, ხო, გარშემო მუქი აქვს. შიგნით თეთრი. ცოტა უნდა წამოვიღოთ ასე. ეხლა იგივე ლურჯი ავიღოთ, ნახე, ეს დავაკოპიროთ, ეხლა ეს დაკოპირება, ნახე როგორ ხდება. როგორც აკვაკეთებდით edit copy და მე edit paste in place. ხდება ასევე კლავიატურის კომბინაციით. Ctrl C, Ctrl F, ანუ F. აი ნახე, მაინც დაკოპირდა. ეხლა დავაპატარაოთ აი ეს, დავაპატარაოთ აი ესე და ეხლა გვინდა აქ ლურჯი ფერი. ავიღოთ პიპეტკით. ან შეგვიძლია ის ბარემ რახან გამოძახებული გვაქვს ეს გრადიენტი, აქაც ეგრე გავაკეთოთ, ნახე. პირველი ფერი ავიღოთ. მუქი ლურჯი. მეორე ფერი ავიღოთ. ვთქვათ, ღია ლურჯი აი აქ. ესე და უნდა შევაბრუნოთ აქაც აი ამით. და ეს მუქი ცოტა თუ მუქი დეტარი. მოდი, აქ ღიას ვერც ვამჩნევთ, მოდი. კიდე ახლა შემოვიტანოთ Ctrl პლუსით. და აი აქ პიპეტკით, ანუ ერთი ფერი ავიღოთ ღია. აი ღია აქედან თვალინა სადღაც ესე და მუქი კი გვაქვს აღებული. და რადიალური ჩასმო და ხო არ შე არა. აი აქედან შეგვიძლია ვაკონტროლოთ აი ეს აი ამით. აი ეს. და ამობურცულის ეფექტი რო ქონეს აი მაგას ამბობ. და მე რეგვენ შავი. ესეც იგივე დავაკოპიროთ, როგორც ვიცით, Ctrl C, Ctrl F კლავიატურით, ანუ დაკოპირდა აქ ადგილზე. დავაპატარაოთ. Shift Alt-ით და აქ უკვე აქაც შავი ფერი ჩავსვა და ოღონდ აქაც გრადიენტული, ხო? ესე იგი, ერთი ფერი ავიღოთ. აქაც მუქი შავი, აი, გარედან სადღაც ესე. მეორე ფერი ავიღოთ. აი გაღიავებული შავი ეს. აქ შევძლოთ ოდნა და ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ანუ შავი ფერი გვინდა. დავარევერსოთ. აი ეს. აი ესეთნაირად ნახე. აი ესე როგორც აქ არის. დავაბრუნოთ საწყის პოზიციაზე. თუ ეს ყველაფერი კარგია, მოდი დავაჯგუფოთ ესეც. Crop. დავაპატარაოთ. წამოვიღოთ აი აქ. და ეხლა ამის შებრუნებული გვინდა. ამის შებრუნებულს როგორ გააკეთებ? გახსოვს? აი ეს მეორე როგორ გააკეთო? რა ხელსაწყოს ვიყენებთ ხოლმე? ამისთვის ვიყენებთ. აი აქ. აქ არის ხელსაწყო, რომელსაც ქვია აი ეს rotate კი არა reflect ნახე, გამოვიძახე ორჯერ წკაპით, ორჯერ წკაპით. შეაბრუნა ამანის ნახე. რაც იყო თვითონ შეაბრუნა 90 გრადუსით, მაგრამ მე ოკეის რო დავაჭირო, თვითონ ამას დამიტოვებს შებრუნებულს მარტო ამას. ამიტომ რა დავაჭირო რას? კოპირებას, რომ დააკოპიროს ეს შებრუნებული და ორი ცალი მექნება. მოვკიდებ ხელს ამას და წამოვიღებ აი აქეთ. ეს რამდენად გასაგებია? აი, კაი, გავასწორებ ერთ ერთმანეთის მიმართ. დანარჩენი აბსოლუტურად იგივეა. ამასაც ბურთულებით გააკეთე, ტანს გავუკეთებ ახლა. ამას როგორი ტანი შეიძლება გააკეთო? აი ესეთი ტანი შეიძლება გააკეთო აქედან, აი ამ რექტანგლიდან. აი ესეთი, ოღონდ ნახე, ზემოთ შევიწროებული, ქვემოთ გაფართოებული. როგორ შეიძლება ეს გააკეთო? აი ამის საშუალებით. ნახე. ან ძალკე აი ამას ნახე, ოდნავ სამივე წერტილს მონიშნავ და გადმოწევ. აქაც სამივე წერტილს მონიშნავ და გადმოწევ. აი ზემო კიდე ფოს გადმოწევ. წამოიღებ ახლა აი ამას. აი აქ და უკან მარჯვენა ღილაკით. Arrange to back. აი ეს. აქ ამ თათებს გავუკეთებ მე აი აქ და ამ ფრჩხილებს როგორ გავუკეთებ? მოდი ერთს გავაკეთებ. წრეზე, აი მაგათ დავდგები აქ შუაში, Shift-Alt-ს დავაწვევი, აი ესეთ რაღაცას გავაკეთებ.
იგივე რგოლებს დავაკოპირებ აქ. მიხვდი ხო? რამდენიმე რგოლია ახლა აი აქ. და თათებს როგორ გააკეთებ? აი ამ წრეებით ნახე. ერთი წრე ესე. ოღონდ მოდი ახლოში მოვიტანოთ და ნახოთ. ამას კონტურის დაჭირდება და კონტური მივცეთ. სადღაც 2 პიქსელი და კონტურის და იმის ფერი შევცვალოთ ნახე. აი ამით. აი როგორც აქ არის. თუ ასე არ იქნებოდა ამ ფერს შეცვლიდი, მეტი თეთრი თუ უნდა დააცკაპუნებ და შეცვლი, მეტი თეთრი გაჩდება ეს. ეხლა ეს ნახე, დავაკოპიროთ. ალც დავაწვეთ. აი ესე გვერდი გვერდ. კიდე ალც აწექი ან თორა და Ctrl D და იგივეს გაიმეორებს. ეს ახლა მონიშნე Shift-ით 3-ვე დააჯგუფე და დააპატარავი აი ეს. ამ თათის უკან უნდა იყოს, ხომ თათს და მაშინ ამ თათს მონიშნავ მარჯვენა ღილაკი და Arrange to Front. აი ეს. და ესე გააკეთებ, ასე ვთქვათ, მეორესაც. ანუ ამით მიეჩვევი მოკლედ აი ამათზე, ასე ვთქვათ, მუშაობას. და იქ იყო მოცემული კიდე ისა, ესეთი ხელსაწყო. შეიბილდერ თული. ეს ნახე, შეიბილდერ თული ასაკეთებს. ვიდეოებში ხო იყო? მაგალითად, ჩვენ გვაქვს ახლა ორი წრე და ამ ორი წრის გადაკვეთის ნაწილი მინდა ავიღო. ეს შეიძლება გაკეთდეს Windows-დან გამოვიძახოთ Pathfinder-ი და ამითაც გაკეთდეს. ნახე. აი აქედანაც გაკეთდეს და მიიღო ეს ნაწილი. ან შეგვიძლია ავიღოთ Shapebuilder tool-ი. აი ეს. მოგოდ ნახე. ეს ახლა ამას გააერთიანებს სამივეს, თუ ესე გადაატარებ. მაგრამ თუ მინუს დააწვევი, თუ Alt-ს დააწვევი, ეს ნახე პლუსი შეიცვლება მინუსით, ხო ხო და კურსორთან. ეს მინუს ნიშნავს, რომ გამოვაკლებ, რაზეც დააცკაპუნებ და მიიღებ ესეთ რაღაც. Shapebuilder tool-ი ესეც კარგი გამოსაყენებელი რაღაცაა, ასე ვთქვათ. ეს რაღაცაში გამოგადგება.